ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც ფიქრობენ, რომ ეს ადამიანი მართლა გადაარჩეს საქართველოს. ამ კაცის გაკეთებული საქმეებიდან ჩანს. ეს მინდა მთელმა ქვეყანამ გაიგოს, აი ამ ბაში მინდა ყველამ გაიგოს, რომ უკანონობა მათთვისაც არის ცუდი. მე ვიცი, რომ აშინებენ ამ ადამიანებს, ვერ გამოდიან გარეთ, იმიტომ რომ ვიღაც გარეწარი მოდის და აშინებს, არ გამოხვიდეთ, თორე ისედაც ამ უმუშავრობის ფონზე, ისედაც ასეთი ღატაკი ცხოვრების ფონზე კიდე აშინებენ და გარეთ არ გამოდიან. აი ეს არის ზუსტად უკანონობა. ეს არის ამ ხელისუფლების დანაშაული, რომელსაც ჩვენ დაუსვათ წერტილს 1 ოქტომბერს. ეხლა 22 შულთაშვილი ხავს. 22. არავის ამ მე მივიდარ მანეთიანი ვიყიდო ერთი პლიტკა და მივიტანო და მივიდა მიულოცა. ცხოვრება არის ეს, ა? გამაგებიეთ, როგორ ვიცხოვრა? ნამდვილად. გეთახმებით. ამიტომ უნდა შევცვალოთ ყველაფერი. უნდა შევცვალოთ, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ არსებობს. ამიტომ რომ აი ამ ადამიანმა ჩვენ გვატყუა 9 წელიწადზე, ეხლა მოდის ადამიანი, რომელსაც უყვარს ქვეყანა, ხალხი უყვარს, საზოგადოება უყვარს და საზოგადოება უნდა დაეხმაროს. მე რავიც ახლა ამარა ეს ღირსების შეხება. ამიტომ აი 1 ოქტომბრიდან უკვე რაც მე სამაშობის რამ სამაშობა ამიტომ ჩვენი ქვეყანა გამის აი ამიტომ და მიხვიდეთ ნუ შეკეშინდება ნუ რავიც შეკეშინდება.